ფორმულამ გაარკვია, რომ საპატრიარქოსთან მთავარი მომლაპარაკებელი ირაკლი ყობახიძე იყო. სწორედ პრემიერ-მინისტრი წარმოადგენდა ივანიშვილის ინტერესებს შეხვედრებზე სასულიერო პირებთან. კიდევ ერთხელ დადასტურდა ისიც, რომ ოლიგარქი მართლმადიდებლობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებას ითხოვდა. თუმცა ამაზე პასუხი პატრიარქისა და სინოდის წევრების მხრიდან ნეგატიური იყო. მოგვიანებით საპატრიარქოსთან კონკრეტული შეთანხმება მაინც შედგა, თუმცა არა იმ ფორმით, რომელსაც მილიარდერი ითხოვდა. აქამდე უცნობი დეტალები ცოტა ხნის წინ ფორმულასთან პროტოპრესვიტერმა გიორგი ზვიადაძემ გააჟღერა. მასთან ინტერვიუ ჩემმა კოლეგამ სალომე ბოკუჩავამ ჩაწერა. ის ახლა ფორმულას ეთერს უერთდება. სალომე, გისმენთ. გიორგი, ფაქტობრივად დადასტურდა ყველა ის დეტალი, რომლის შესახებაც ფორმულა მთელი კვირის განმავლობაში მაყურებელს უყვებოდა. საქართველოს ეკლესიაში ორჯერ მიიღეს შეთავაზება ბიძინა ივანიშვილის მხრიდან. პირველი შეთავაზება გულისხმობდა სწორედ სახელმწიფო რელიგიად მართლმადიდებლობის აღიარებას, თუმცა ჩვენს ეთერში გასული რეპორტაჟის შემდეგ საპატრიარქოში ახალი გზავნილი შევიდა. ამ გზავნილის მიხედვით ქართულმა ოცნებამ შესთავაზა საქართველოს ეკლესიას მათვის სასურველი ჩანაწერი, გამოჩენილიყო საქართველოს კონსტიტუციაში. 29-ში გამართული მსჯელობის შემდეგ შედგა კომუნიკაცია მთავრობასა და ეკლესიას შორის და საქართველოს საპატრიარქოს წარმომადგენლებმა პრემიერ-მინისტრ ირაკლი კობახიძეს საკუთარი პოზიცია გააცნეს. შეხვედრაზე, რომელსაც ირაკლი კობახიძე მამუკა მდინარაძესთან ერთად ესწრებოდა, გაიმართა საქართველოს მთავრობის კანცელარიაში. ეკლესიის მხრიდან წარმოდგენილი იყო მეუფე შიო, ასევე ეპისკოპოსი თეოდორე ჭუაძე, სამღვდელოებიდან კი მამა გიორგი ზვიადაძე, ანდრია ჯაღმაიძე და მიქაელ ბოტკოველი. სასულიერო პირებმა საპატრიარქოს მხრიდან პოზიციაზე, რომელიც შეეხებოდა მართლმადიდებლობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებას, აღარ ისაუბრეს, რადგან ეს საკითხი დღის წესრიგში აღარ დამდგარა და მთავრობაში უკვე კარგად იცოდნენ ეკლესიის პოზიცია. მათ გააცნეს საკუთარი ხედვები მერვე მუხლში გასაჩენ ახალ ჩანაწერთან დაკავშირებით. ამ ჩანაწერთან დაკავშირებით მიღებულია გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც კონსტიტუციაში თანამედროვეობა სიტყვა გაჩნდება. ანუ თუ მანამდე ეწერა, რომ სახელმწიფო აღიარებს ეკლესიის განსაკუთრებულ როლს ისტორიაში, ახლა კონსტიტუციაში გაჩნდება ჩანაწერი, რომ თანამედროვეობაშიც აღიარებს ამ როლს სახელმწიფო. ასევე კიდევ ერთ ჩანაწერთან დაკავშირებით მიმდინარეობს მსჯელობა, რომლის მიხედვითაც მართლმადიდებლური ქრისტიანობა საქართველოს სახელმწიფო იდენტობის საყრდენი უნდა გახდეს და ეს ჩანაწერი უნდა აღმოჩნდეს მერვე მუხლში. თუმცა სიტყვა საყრდენი შეიძლება სხვა სიტყვით ჩანაცვლდეს და ახლა სწორედ მთავრობის წარმომადგენლები და კონსტიტუციონალისტები ამ ჩანაწერთან დაკავშირებით მსჯელობენ, რის შემდეგაც საქართველოს მთავრობა ჩანაწერის ფორმულირებას გააცნობს საქართველოს ეკლესიას და თანხმობის შემთხვევაში არჩევნების შემდეგ, თუ ქართული ოცნება საკონსტიტუციო უმრავლესობით მოვა, მერვე მუხლში ახალი ჩანაწერი გაჩნდება. მნიშვნელოვანი საკითხი, რასაც ჩვენ დავთანხმდით, არის ის, რომ ქართული სახელმწიფოებრიობის საყრდენი გამსაზღვრელი ან საფუძველი ასეთი ჩანაწერი იქნება, მაგრამ საბოლოო ვერსიაზე კიდევ შევთანხმდებით ერთმანეთთან და ეს კონსულტაციები გაგრძელდება და აბსოლუტური თანხმობა იმასთან დაკავშირებით, რომ ჩაიწეროს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის როლი, არამხოლოდ ჩაიწერება რომ საქართველოს ისტორიაში და თანამედროვეობაში. 30-ში პრემიერ-მინისტრთან გაიმართა შეხვედრა, პრემიერ-მინისტრთან შეხვედრას საქართველოს სამწყლო მართლმადიდებელი ეკლესიის მხრიდან ესწრებოდა საქართველოს საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე მიტროპოლიტი შიო, სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტი, მისი მაღალყულადო სამღვდელოსობა, ასევე მაღალყულადო სამღვდელოსი თეოდორე, ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტი. ესწრებოდი მე საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის პროტოპრესვიტერი, ესწრებოდა პატრიარქის მდივანი დეკანოზი მიქაელ ბოტკოველი და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე. და პრემიერ-მინისტრმა კიდევ ერთხელ ნათლად განმარტა, რომ როდესაც თავდაპირველი შემოთავაზება იყო, რომ ხომ არ იქნებოდა საქართველოს ეკლესიისთვის მნიშვნელოვანი მისი სტატუსის ამაღლება და ასეთი სტატუსის შემოტანა, რომ ყოფილიყო მართლმადიდებლური სარწმუნოება სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებული. მართლმადიდებლური რელიგია ყოფილიყო სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებული. ამასთან დაკავშირებით მე პრემიერი ფიქრობდა, რომ ჩანაწერი ისეთი გაკეთებულიყო, რომ რაც
რომელიც მაქსიმალურად უზრუნველყოფდა საქართველოს ეკლესიის დამოუკიდებლობას სახელმწიფოს მხრიდან, მაგრამ მიუხედავად ამგვარი, რა თქმა უნდა, პატივისცემითი დამოუკიდებლობისა და პრემიერ-მინისტრის მხრიდან და საქართველოს ხელისუფლების მხრიდან მცდელობა იყო იმის, რომ ეს ყოფილიყო საქართველოს ეკლესიისთვის, თუ იქნებოდა ეს მისაღები, ისეთი ჩანაწერი გაკეთებულიყო, რაც უზრუნველყოფდა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის დამოუკიდებლობას. ერთმნიშვნელოვანი პოზიცია წერილობითაც გადაეცა საქართველოს პრემიერ-მინისტრს, რომ ეკლესია მიიჩნევს, რომ სამართლებრივი მოდელი სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის ურთიერთობისა და, რა თქმა უნდა, ამაში გულისხმობთ ჩვენ სახელმწიფოს და საქართველოს წმინდა მართლმადიდებელ ეკლესიას, ეს საკონსტიტუციური შეთანხმება ძალაში უნდა დარჩეს. ამ ეს არ განიხილება არანაირად ეს საკითხი, რა თქმა უნდა, ეს არის ეს ერთმნიშვნელოვანი პოზიცია, რომ ეს ძალაში უნდა დარჩეს, იმიტომ რომ ეს არის ეს უნიკალური მოდელი, რაზეც ეკლესია წლების განმავლობაში მუშაობდა, თუმცა ეკლესია ამავე დროს გამოხატავს პრინციპულ თანხმობას იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ჩანაწერი, რაც გულისხმობს, რაზეც უკვე მოგახსენეთ, რომ ქართული სახელმწიფოებრიობის მართლმადიდებლური წარწმუნება არის ქართული სახელმწიფოებრიობის საყრდენი, ან შეიძლება გამსაზღვრელი, ან საფუძველი, ალბათ შერჩეული იქნება ყველაზე საუკეთესო ტერმინი იმასთან, თუ რა უფრო მეტად გამოხატავს იმ ისტორიულ რეალობას, რაც საქართველოს მართებაში ეკლესიის დამოკიდებულებას ასახავს მაქსიმალურად. და ისიც, რომ საქართველოს სახელმწიფო აღიარებს საქართველოს ავტოკეფალური სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესიის განსაკუთრებულ როლს ამას დაემატება საქართველოს ისტორიაში და დაემატება თანამედროვეობაში. ამავე დროს იყო შეთავაზება, ამას რა თქმა უნდა საკონსტიტუციო ცვლილება არ ჭირდება, მაგრამ იყო შეთავაზება ეკლესიის მხრიდან, რომ ის კონსტიტუციური შეთანხმების ქვემდებარე აქტები, რომ როგორღაც მუშაობა რომ მოხდეს ამაზე. პროტოპრეს ვიტერის ეს განცხადება კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ საქართველოს ეკლესიამ მიიღო შეთავაზება ბიძინა ივანიშვილის მხრიდან მართლმადიდებლობის სახელმწიფო და აღიარების თაობაზე, თუმცა კატეგორიული უარი მიიღო საქართველოს ხელისუფლებამ ეკლესიის მხრიდან. ეს უარი იმდენად მკაცრი იყო, რომ პრემიერ-მინისტრმა მამუკა მდინარაძესთან ერთად კანცელარიაში გამართულ შეხვედრაზე საკითხს ვერც კი მიუბრუნდა და თემასთან დაკავშირებით კითხვებიც კი აღარ დასვა და შემდეგი პუნქტის განხილვაზე გადავიდა. ირაკლი კობახიძე ერთადერთი იყო, რომელმაც გუშინ ივანიშვილის შემდეგ ისაუბრა შეთანხმებაზე. დეტალებზე არც მას გაუკეთებია მედიასთან განცხადება და შინაარსის დეტალებისა და სხვა საკითხებთან დაკავშირებით ინფორმაციის გაჟღერება უკვე მიანდო საქართველოს ეკლესიას.